თელავში კავკასიონის ქუჩის 53 ნომერში მცხოვრებ ლეილა მარტიროზოვას 19 ივლისს მომხდარმა სტიქიამ ლოჯის კედელი დაუზიანა. დაეხმარება თუ არა დაზარალებულს ხელისუფლება თემის დეტალები ნახეთ მარი აშუღაშვილის სიუჟეტში. Თელავში კავკასიონის ქუჩაზე 53 ბინაში მცხოვრებ ლუიზა მარტირუზოვას კახეთში მომხდარმა სტიქიამ ლოჯის კედელი და ფანჯრის მინები დაუზიანა. დაზარალებული აცხადებს, რომ შესაბამის სამსახურებს არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. მარტირუზოვას პრობლემებზე მეზობლებიც საუბრობენ. მათი განცხადებით დაზარალებული სოციალურად დაუცველია, რის გამოც კედლის აღდგენას ვერ ახერხებს. მათივე თქმით, მეცხრე სართულიდან ჩამოსული წყალი მეზობელი ბინების კედლებსაც აზიანებს. ერთი მეტო ქარზე ისეთი ამბავია, თქვენ რომ მოხვიდეთ საქაშეკ ეწოდებით, მეზობლების დავაზარალეთ. დავლაჩადის წყლები ისეთი ამბავია, მაგრამ ვეცოდებით, ერთხელ გეჭუბეს, ორჯერ გეჭუბეს, მაგრამ როდემდეღა ხედავე, რომ თავზე ერთ ძალა არა გვაქვს. თუ მთავრობაა, მოვიდნენ და მოგეხმარონ, კაცო, დიდხარებს ხვარავთ ხო არა? აქ პატარა კარები შეგვიპა, რაღაცა ფანჯი და ამოაშენონ, რომ ამით მაინც ცოტა ის იყოს. დავიღარიანთ, შილო, დავიღარიანთ. წყალი ჩამოგვდის სტიქიის შემდეგ. იმიტომ რომ ზედა სართულია შესაკეთებელი, ამ ხალხმა მიმართა, რა ვიცი, ყველა ორგანოს, ვისაც ეხება ალბათ, და არავინ არ მოვიდა დასახმარებლად და სინამდვილეში ჩვენც გვიფუჭდება და დაბლა მეშვიდე სართულზედაც უფუჭდებათ ყველაფერი, იმიტომ რომ ამის წინ მეშვიდეზე კი არა და მეექვსეზედაც უფუჭდებათ, იმიტომ რომ ამის წინ საჩივრით იყვნენ ამოსულები. ლუიზა მარტირუზოვას პრობლემას თელავის ალაზნის გამზირისა და კავკასიონის ქუჩების რწმუნებული ბადურ რევაზიშვილი გამოეხმაურა. მისი თქმით, დაზარალებულს დახმარება ნამდვილად ესაჭიროება და მისი საქმე ამ დროისთვის უკვე ინფრასტრუქტურის სამინისტროშია გადაგზავნილი. მივაკითხეთ განცხადების საფუძველზე. მართლაც გაუსადლისი პირობები აქვს ამ ოჯახს, ეკონომიურად გაჭირებულები არიან, სოციალურად დაუცველები, თვითონ ესკალბატონი არის ავადმყოფი, გულით ავადმყოფი და გავითვალისწინეთ ეს ყველაფერი და ქართულ ჯგუფთან ერთად შევიყვანეთ ეს ოჯახი, რომ აუცილებლად უნდა დავეხმაროთ და უნდა გაუკეთდეს ის შუშაბანდი აქვს დაზიანებული და ფაქტიურად ამჟამად იმყოფებიან სიცივეში. რა დროისთვის იქნება, ხო? ეს უკვე ჩემ კომპეტენციაში არ შედის, ეს თბილისმა უნდა გააკეთოს. დაეხმარება თუ არა ხელისუფლება დაზარალებულ მარტირუზოვებს, უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. აღნიშნულ პრობლემას კი ახალი ამბების გამოშვებებში დავუბრუნდებით.